აგრაში არსებობდა ოდესღაც და ეხლა მიტოვებული მოლი, რომელსაც ერქვა ჟოეკვარა და მასში იყო განთავსებული რესტორანი ჟოეკვარა. ჟოეკვარა არის მდინარე გაგრის მუნიციპალიტეტში, რომელიც ჩამოდის მთიდან, ანკარა მოედინება და ჩადის შავ ზღვაში. რაღაც საოცრად მომეჩვენა ეს სახელი და ვიფიქრე ხომ არა ჟოეკვარა. როდესაც ჩემ შვილებს ვუთხარი, ჩემი აზრი ასე მითხრეს, როგორ დედა? ჟორჟი და კვარა? აი ვუთხარი რომ აი ასეთი რამ არის გაგრაში და გადმოვიტანოთ ეს ჩვენს თბილისში, რომ სხვებსაც გავაგებინოთ, რომ აფხაზეთში არსებობდა ჟოეკვარა, რომლის პატარა მონაკვეთის გაცოცხლება შეგვიძლია ჩვენ სამზარეულოში. ეს ერთი პატარა კუთხე იქნება დასაბამი იმისა, რომ ყველამ კარგად ვიცოდეთ, რომ აფხაზეთი საქართველოა.